ჩართვით გვეყოლება ჩვენი შემდგომი სტუმარი პროფესორი ისტორიკოსი ბატონი ედიშერ გვენეტაძე შემოგვიერთება. მოგესალმებით ბატონო ედიშერ. მოგესალმებით ბატონო ნიკოლოზ, ბატონო დიტო და მივესალმები მაყურებელს. აი ბატონო ედიშერ, ხა ჩვენ საუბრობდით აქ გადაცემაში იმაზე, რომ რამხელა ცინიზმი არის, როდესაც კაცი ციხეში უნდა იჯდეს და იმიტომ გადაურჩა ციხეს, რომ ხანდაზმულ თაღლითად გამოაცხადა სასამართლო და დღეს 9 პუნქტიანი გეგმა შესთავაზა საზოგადოებას რუსული აგრესიისკენ დასაცავად. მე არ ვიცი ეს კაცი რა არის, ამნაირი რა ნიჭი დააჯილდოვა, ასე რა ვიცი, განგებამ რომ ყველაფერი რო იცის, როგორ უნდა გაატყავოს ხალხი, როგორ უნდა გამოყაროს ხალხი სახლებიდან, როგორ უნდა შეჭამოს ფულები, როგორ უნდა ჩაატაროს პორნო ფესტივალები და ეხლა უკვე ამ რუსულ-ქართულ ურთიერთობების დალაგებას მიყო ხელი. აი მე ვფიქრობ, აი შეცდომა კი არ არის დანაშაულია, რომ ეს კაცი დღეს მართლა გარეთ არის და მარტო ხანდაზმული თაღლითის ისა აქვს სტატუსი ალბათ და აი რა სიტყოდით ამაზე, რასაც ჩვენ არ ვხედავთ აი ამ ცინიკურ განცხადებებს ამ კაციდან. ეს არის ბატონო ნიკოლოზ და ბატონო დიტო ჩვენი საზოგადოების შეურაცხყოფა. მამუკა ხაზარაძე არის კოლექტიური ნაცმოძრაობა, კოლექტიური ლელო და კოლექტიური ეგრეთ წოდებული მეხუთე კოლონა. ესენი არც ერთ შემთხვევაში არ არიან ჩემო ძვირფასო მეგობრებო ქართული საზოგადოების წარმომადგენლები, ანუ ეგრეთ წოდებული ოპოზიცია. ესენი არიან წმინდა წყლის მეხუთე კოლონა, რომლებიც ყოველ წუთსა და ყოველ წამს მზად არიან იმისათვის, რომ ქართველ ხალხს ზურგს უკან ზურგში მახვილი ჩასცენ. მე ბევრ რაიმებს არ შეუდგები, მე მინდა მხოლოდ და მხოლოდ ერთ საკითხს მივაქციო ყურადღება. თქვენ წარმოიდგინეთ და ნახეთ, რას აკეთებდა მამუკა ხაზარაძე მიშა სააკაშვილის ზეობის დროს. რამდენი სხვისი ქონება აქვს მითვისებული, რამდენი თანხები აქვს მითვისებული და უფრო მეტიც მინდა გითხრათ. ბოლოს, როდესაც დაასრულა საქმენი საგმირონი მიხეილ სააკაშვილთან, მიხეილ სააკაშვილმა გადასცა მას ბრწყინვალების ორდენი. ეს კაცი არის, რომელიც ცდილობდა საბჭოთა ხელისუფლების გამტკიცებას, რომელიც ბოლო წუთამდე ერთგული იყო კომსომოლობის. ეს იყო წმინდა წყლის კომსომოლა, რომელიც მთელი თავისი ცხოვრების მანძილზე ემსახურებოდა ერთ რაიმეს, რამენაირად წაეგლიჯა, რამენაირად წაეგლიჯა ხალხისათვის არსებული ქონება. და მინდა გითხრათ, რომ საიდან გამდიდა, ვის ჯერა ეხლა მამუკა ხაზარაძის ზღაპრებისა, ვიყიდეო კვერცხიო, მერე დავაჯინეო კრუხიო, მერე გამოაჩეკინე წიწილებიო, მერე გავყიდეო გამოვყიდეო, წავიღე წამოვიღეო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამ ზღაპრებს სოდეს და ამით გამდიდრდიო. რითი გამდიდრდა? $100 დავიწყე ბიზნესიო. $500 ხო? $500. ხო, ეს არის წმინდა წყლის აფერისტობა. თაღლითთან ერთად უპირველეს ყოვლისა აფერისტია. ვინაიდან მაგას, როგორც აი ეს გარკვეული წრეები ამბობენ და როგორც ბოროტიენები ამბობენ, ამ მტკიცებულება მე არ მაქვს, მაგრამ არსებობს, რომ ის იმ ანაბრებზე გაკეთდა, რომელი ანაბრები საბჭოთა ხელისუფლების დროს ხალხს შენახული ქონდა შემნახველ სარაროებში. აი ამაზე არის ეს კაცი. მე მაქვს მაგის მტკიცებულებები გამოქვეყნებული სერიალებად, გაზეთ ასავალ დასავალში და პროკურატურიდან იყვნენ მობძანებულები და წაიღეს ეს ნომრები, მაგრამ მე არ ვიცი, ალბათ ამოიდეს თავქვეშაში და ძინავცე, თუ რა ვიცი, მე რა ჯანდაბაზა. ძალიან სამწუხაროა ბატონო დიტო, აბსოლუტურად გეთანხმები და აბსოლუტურად ვიზიარებ იმას, რომ რაც თქვენ ბრძანეთ და გაჟღერ და აქ ამ ეთერში, რომ ეს ადამიანი ახლა მაღალფარდოვანი სიტყვებით კი არ უნდა ლაპარაკობდეს. ეს ადამიანი უნდა იჯდეს, ხანდაზმულია თუ ისაა, რა ქვია, ახალი თაღლითია, თაღლითობა, თაღლითობა. ეს ადამიანი უნდა იჯდეს სადაც არის იქ, ან და გაჩერდეს, კაცო, გაჩერდეს, მაგრამ გამჩენი არაჩერებს. რატომ არაჩერებს? იმიტომ არაჩერებს, რომ კიდევ ბევრი აქვს მას მოსაპარი. მარტო ერთი რამ რა დღეს ეს კაცი აპირებდა ვითომდა ანაკლიის სპორტის აშენებას. რა მოყვა ანაკლიის სპორტის აშენებას? როგორ წავიდა ანაკლიის სპორტის აშენების საქმე მის ხელში, ძალიან კარგად ვიცით. მას უნდა
მოეზიდა ინვესტორები, მაგრამ მამუკა ხაზარაძე იმდენად დიდი სუპერაფერისტია, რომ მას დარწმუნებული ვარ, გათვლილი ექნებოდა ის სარჩელი, რომელიც სარჩელიც ახლა სახელმწიფო წინააღმდეგ მან შეიტანა. ანუ მილიარდ ნახევარს ითხოვს კომპენსაციას, ხო? ან და ჯერ ერთი რა გააკეთა, რისი გამკეთებელია და რაზე შეიძლება ლაპარაკი მაშინ, როდესაც ეს კაცი გამოვიდა და ბიძინა ივანიშვილის დასანქცირება მოითხოვა. ეხლა სულ რამოდენიმე დღის წინ იყო ეგა. მე მინდა კითხვა დავსვა და კიდევაც უპასუხო. რით განსხვავდება ბიძინა ივანიშვილი და მამიკა ხაზარაძისთან ადამიანები ერთმანეთს, ბიზნესმენები ერთმანეთისაგან? ბიძინა ივანიშვილი სხვაგან შოულობს და მოაგდა საქართველოში ხარჯავს ქართველ ხალხს ახმარს. ეს მამიკა ხაზარაძე კი ქართველ ხალხს ღლეტდა. ღლეტს და მიაგზა უცხოეთში, იშენებს ზვილებს და ათასგვარ ისა რა ქვია განცხრომებს ეძლევა. აი ეს არის მამუკა ხაზარაძე. მე გამოდის და ვითომ დიდი ეროვნული მოღვაწეა და იმაში იყო სადღაც ისეთ აქცეულია ეს უნივერსიტეტი, სადაც სადღაც მონია ამერიკაში ლექცია წაიკითხა, სად წაიკითხა რაც ამ ლექცია ან და ამის ლექციას რო კაცი მოუსმენდა და მე იქ იჯგიმებოდა და ლაპარაკობდა რომ მე ვარო საბჭოთა კავშირისო ვებზოდე. რა რას ებზოდა საბჭოთა კავშირი? საბჭოთა კავშირის ებზოდა კი არა 1989 წლის 18 თებერვალს საქართველოს პოლიტექნიკური ინსტიტუტის პირველ კორპუსთან ის ხელმძღვანელობდა ეროვნული მოძრაობის დარბევას და ამბობენ რომ მან ხელი აწია ქართული სინდისის წესიერებაზე, პატიოსნებაზე და ქართულ ეროვნულ გმირზე მერაბ კოსტავაძე. აი ეს არის სინამდვილეში და ეს კაცი არის მამუკა ხაზარაძე. ამიტომ ეხლა თქვენ არ ვიცი უყურებდით თუ არა, ალბათ ადევნე თვალი სანამ ჩაერთვებოდით გადაცემას, სადაც ვაჩვენეთ დიდი ზარზემი ტარდება ეს ლიტერატურული კონკურსი საბა. და ამ კონკურსზე იმარჯვებს ხალხი, ვინც აგინებს მაგალითად დედა ღვთისმშობელს, ვინც აგინებს თამარ მეფეს და პორდო პოეზიის ფუძემდებლები არიან. ეხლა აი როგორც ფაშიზმის ქადაგება აკრძალულია კანონით, შეიძლება პორნო პოეზიის, პორნო ინდუსტრიის, ესე იგი გავრცელებას ხელი შეუწყოს ქვეყანამ? რის სად არის კულტურის სამინისტრო, სად არის განათლების სამინისტრო? ეხლა ამათმა შეიძლება ბოდიშ და ხვალდა ზეგ დადგა სპექტაკლები გაშიშვლებული. ეხლა აი ზუგდიდის თეატრში ვაჩვენეთ, ეხლა ვერ გავიგე, ესე იგი ფალოსები უჭირავთ პირში და დარბიან ესე იგი ამ ფალოსები სპექტაკლებზე. აგერ არის ეს სპექტაკლები, აგერ კონკურსები იმართება. თქვენ როგორ ფიქრობთ, არ უნდა იგზალოს ეს ყველაფერი? რა თქმა უნდა ბატონო ნიკოლოზ, სრულად გეთანხმებით ყოველ სიტყვაზე. უნდა იგზალოს, რა თქმა უნდა, და უპირველეს ყოვლისა ადამიანი ცხოველთა სამყაროს წარმომადგენლებია, წარმომადგენელია, მაგრამ იმდა იმიტომ ის განსხვავდება ცხოველთა სამყაროსაგან, რით ცხოველთა სამყაროსაგან უპირველეს ყოვლისა იმით განსხვავდება, რომ მას აქვს აზროვნება, წინასწარ განსაზღვრული აზროვნება, წინასწარ დასახული გეგმებით სარგებლობსა თუ ასეა თქვენ მამიშვილებო საქმე, მაშინ ადამიანებმა ქუჩაში შიშველი რო იარან, თუმცა ეს დროს მაგათ რომ იცე გასაგანი, ამასაც მიიღებენ როგორც მოდერნიზმის ერთ-ერთ სახედ. რა მინდა ჩემო ძვირფასო მეგობრებო გითხრათ, უპირველეს ყოვლისა ყურადღება უნდა მივაქციოთ ერთ რაიმეს. არ გაგიკვირდეთ, რაზეც ახლა საუბარი მიმდინარეობს? აი როდესაც ლაპარაკობდნენ ტუალეტებში ლექცებზენ, ტუალეტის პოეტებს. კაცო, ესენი არიან ტროცკისტები. ესენი არიან იმათი შთამომავლები, რომლებიც ტროცკის დროს ესეთი რაღაცა რო პორნოპის იყო განვითარებული იყო ეგეთი რამე. ისინი ქვეყანა, ისინი ებზოდნენ, ისინი სამღვდელოები. გიპასუხებ ბატონო ნიკოლოზ. 1925 წელს ზირს ოჯახი იყო ასეთი საზოგადოება შექმნილი. მოსკოვში დარბოდნენ ტიტულები სუმთლიანად, სულფლიანად გაშიშვლებულები, ოღონდ ქალებს ჰქონდათ აი ხელჩანთები, იმასე კლავზე განმოგიდებული და პირდაპირ ქუჩაში მიდიოდა სექსუალური ურთიერთობები. ასე გადიოდნენ მუშათა სასადილოებში და მე მათ დოკუმენტები ნახული, როგორ სასამართლოზე ეკითხებიან ერთს, კი მაგრამო ერთ-ერთ კომკავშირელს, კი მაგრამო რატომო შენო არ მიუთითეო ამათო ქუჩაში რომ ამან როგორ შეიძლება უკაცო, ვისაც კი რომელ კომკავშირსაც რაც მოუნდება ის უნდა აკეთო. იყო ასეთი რაღაცეები და მე როდესაც სტალინმა ხელისუფლება ხელში ჩაიგდო,
თავიდან ბოლომდე აგრძალა ასეთი საზიზრობები. აი მათი შთამომავლები ესენი, ნახე. კი ბატონო, აი ბატონო, უწოდებ მე ამათ იცი, თქვენ ტუალეტ კულტელები. ამათ არ შეიძლება ტუალეტ კულტელების პრეზიდენტია მამუკა ხაზარაძე. რომელიც აგილდოს მაგას. ეს ეხა ძალიან დიდი აქტივი არის ამდენ დროს რო უთმობ ჩვენ ბატონოდიში. ეხა მე მინდა სხვა თემაზე გადავიდე, რითა დავიწყე ჩვენ გადაცემა. ესე იგი გახშირებული არის პროვოკაციული გარკვეული მოქმედებები კონფლიქტის ზონაში. ეხლა აი გუშინ გავრცელდა ინფორმაცია, რომ ოლტროსანთან რაღაცა ოკუპანტები აგებენ რაღაცა ნაგებობას. მანამდე გინტურის ფაქტი მოხდა. ანუ ეხლა აგერ ამან 9 პუნქტიანი გეგმა შემოგთავაზა ანტირუსული. იქაც არავა იმუქრება კიდევ ერთ ამბებში არის. აი რა არის ცით ბატონო ედიშერ, მე გავიგე რომ ხელისუფლებას ნუ დეკლარირებული აქვს ესე რომ ჩვენ გვინდა საქართველო გავაერთიანოთ. ჩვენ გვინდა დავებრუნოთ ტერიტორიები. ჯო აი მაინტერესებს, აი თქვენ ახართ ისტორიკოსი ადამიანი. აი მე რა არის ცი, მე გული მტკივა რომ ეს ხელისუფლება აგრძელებს იმ ნაცების გზას. და რაში გამოიხატება? ანუ იგნორირება რუსეთთან ურთიერთობების, ანუ დაულაპარაკებლობა. ანუ როგორ გესახება თქვენ? აი იქნება მე ვწდები და თქვენ წარმო, ხა ის პოლიტიკა რუსეთი დაინგრევა და მეરે გამოჩდება გზაო, ეგ რაღაცა მე მგონი სისულელი. აი რატო არ იწખებს მოლაპარაკებას, რომ აი ეს იგივე ხა რუსეთთან ურთიერთობა რო იყოს, ხა უფრო რაღაც უფრო მარტივად გადაწყდებოდა სხვა საკითხები და აი რამე არის სხვა გზა? ან თუ არ არის, რატო არ იწખებენ ესენი დიალოგს? ვერ გავიგე. მე ხაზგასმით, მინდა ჩემოიგოლოს თუ ბატონო დიტო გითხრათ, რომ ნებისმიერი ომი, ნებისმიერი კონფლიქტი სულ მუდამ სრულდებოდა მოლაპარაკებით. ამიტომ მოლაპარაკებას ალტერნატივა არ აქვს. მაგრამ ამ შემთხვევისათვის დასათვალისწინებელია ერთი რამ. რუსეთთან მოლაპარაკებებისათვის ჩვენ ჭირდება შუამავლები აუცილებლად. მოლაპარაკება დასაწყებია. გარეშე არ შეიძლება რომ დავილაპარაკოთ? კი, ვიტყვი, ჩემს მოსაზრებას გეტყვით, მაგრამ შესა შუამავლის გარეშე რომ რუსეთმა შემდეგ იმ მოლაპარაკებაზე ხელი მოეწერება, ის შემდეგ არ უარყოს. თორე ერთი და ორი მაგალითი რუსეთის. და მოიცა ერთი წაბით, მაშინ მე გეტყვით ბატონო ედიშე. აი სარკოზის და რო იყო 2008 წლის ომის მერე, ჩვენ მარტო არ მოგვიწერია იმ ხელშეკრულებას ხელი მოაწერა საფრანგებს. შესრულდა მერე ისა? არა. არა, თქვენ თუ იძახით რომ გარანტორი უნდა იყოს სხვა რომ შესრულდეს, ვაზი იყო გარანტორი და არ შესრულდა. ბატონო, მართალია. შესრულება არ უნდა, ისედაც არ შეასრულა. იმიტომ ლაპარაკობ თქვა, მაინც საერთაშორისო არ არსებობს. მე რასაც ლაპარაკობ, ახლა საერთაშორისო სამართალი დაიმხეს თავზე. თორე საერთაშორისო სამართალი დაფხრიწეს. საერთაშორისო სამართალი არსებობს ჩვენის არა სუსტი ქვეყნებისათვის, თორე რა ხდება მოგეხსენებათ სხვადასხვა კუთხეებში, მსოფლიოს სხვადასხვა კუთხეებში თქვენ ჩემზე უკეთესად იცით. ამიტომ მაგრამ მაინც აუცილებელია ჩვენის არა სუსტი ქვეყნისათვის, არა სუსტები ვართ რუსებთან შედარებით. აბა რა ვარ? უნდა შევხედოთ პროცესს, გიმეორებ და გეთანხმები. მოლაპარაკებების გარეშე ამ სიტუაციების დათქობა ყოველას წარმოუდგენელია, მაგრამ უნდა ჩაერთოს ისეთი დიდი მოთამაშე ჩემი აზრით, როგორიც არის მაგალითად ჩინეთის სახალხო რესპუბლიკა. ჩვენ უნდა ყოველგვარი ღონემ უნდა მიმართო იქეთკენ. ჩინეთს იქნება ჩართვა, ძალით ხوار ჩართვა. განაცხადა ელჩმა. ელჩმა ჩინეთის ერთმა მოგმართეთო ოდესმეო და გითხარითო უარიო, ნახოთ პროცესების განვითარება, ოღონ კიდევ ერთხელ გიმეორეთ. ურთიერთობების დათქობა მოლაპარაკებები გზით აუცილებლად საჭიროა. არა, მე ამაით კი ბატონო, არა, მე კიდევ ერთხელ კი ბატონო, რომ იყო. გეთანხმები მოლაპარაკებები. მაგრამ ბატონო, წავიდეთ მოსალაპარაკებლად, რას ვკარგავთ? მე ვლაპარაკობ იმის, რა ქვია, მაგდ აი მე კარგად გამიგე რასაც ვლაპარაკობ. მოლაპარაკებების დროს აუცილებლად, მოლაპარაკების დასკვნით ფაზაში აუცილებლად იქ საჭიროა შუამავალი, ძლიერი შუამავალი. თორემ ახლა ბატონი დიტო მაგ არის და მშვენივრად იცის, რამდენჯერ დაარღვია ჩვენთან რუსეთმა ჩვენთან ის ხელშეკრულება, რომელი ერთი ხელშეკრულება არ დააგეს. მე გეტყვით ერთ რამეს, მე არ მინდა ეხლა ბატონო. მე ვარაგავ კიდევ ერთხელ, არ მინდა ეს პროცესები. არა, მე გეტყვით ერთ რამეს, ეხლა რუსეთმა თუ არა, ჩვენ ჩემსათვის აუცილებელი. რუსეთმა დაარღვია, მაგრამ ჩვენს ბევრჯერ ბევრი რამე დავარღვიეთ, აი მაგალითად ანტიტერორისტული ცენტრი შექმნა, რომელიც იყო გადაწყვეტილი და შეთანხმებული სააკავშირო დაარღვია ეგ პირობა. გეთანხმები. და ეგ პირობა რო არ დარღვეულიყო, დღეს ცხინვალში იფრიალებ და ალბათ სხვა დროშა
იმიტომ რომ აჭარის გარკვეული სააკაშვილი იყო მოღალატე. ხო, ანუ რო გადააგდო პუტინი, პუტინმა თქვა ნასკინულიო, ჩვენ გადაგვაგდეს უკვე ისმით. და შენ ახლა პუტინს თუ გადააგდებ, მე პუტინი მეორე ჯერ აღარ გენდობა შენ. და ამიტომაც მოხდა ის რაც მოხდა. და აქედან გამომდინარე ახლა ჩვენ რო ლაპარაკობ კი ჩვენ რაღაცა რა თქმა უნდა იყო ბევრი ღალატი, მაგრამ ეხლა მარტო იმაზე რო გვაქვს ფოკუსირება, რომ რა როგორ გვიღალატეს, ეხლა კარგით რა მართლა ეხლა ნამ რუსეთთან ურთიერთობის და მომისმინეთ ეხლა მე ის კაცი არა ვარ, ვინმე და ყველა დამეთანხმება იმის შესახებ, ვინც მიცნობს რომ მე დადებითის აღნიშვნაც ვიცი და ვარყოფითიც. მე ძალიან წყინს ის რომ საქართველოს რუსეთის ურთიერთობაში მხოლოდ და მხოლოდ ვარყოფითს როდესაც ხედავ. ეს არაა სწორი. საქართველოს რუსეთის ურთიერთობებში იყო დადებითი მომენტები. ერთ მომენტს გეტყვით მარტო. რომ არა რუსეთის იმპერიის, იმპერიაზე ვლაპარაკობ და კარგად მიმიხვდეს ყველამ, რასაც ახლა ვიტყვი. რომ არა რუსეთის იმპერიის წრაფვა, რომ გაედიდებინა თავისი იმპერიის საზღვრები, დღეს ჩვენ შემადგენლობაში აჭარა ვერ იქნებოდა. არ იქნებოდა, მაგრამ მე არ ვლაპარაკობ რომ მან რუსეთის იმპერიამ ეს გააკეთა საქართველოს სახელმწიფოსათვის. არა ბატონებო, მან გააკეთა მისი იმპერიული ინტერესებიდან გამომდინარე, მაგრამ ობიექტურად საქართველოს შემადგენლობაში ხო შემოვიდა და აჭარა დღეს ჩვენი ხომ არის. მერე ამას ვლაპარაკობ ბატონო დიტო, მე მგონი მეთანხმებით ორივე ჩვენ ერთი მოსაზრება გვაქვს ამ საკითხის გარშემო. ასევე ბევრი რაღაცა, ბევრი საკითხები. მაგრამ მაგალითად მოდი რატომ უნდა დავივიწყოთ ის რომ მიუხედავად იმპერიული ამბიციებისა, ჩემო თვითფასო მეგობრებო, რა გქონდა ქართლ-კახეთის სამეფო და საერთოდ რა არსებობდა, რა იყო საქართველო მაშინ როდესაც რუსეთს შეუერთდა. მოვითქვით სული და მე ნელ-ნელა წავიდა ის პროცესი რომელიც წავიდა, რომელიც მე დადებითად მიმაჩნია. მართალი, აბა მითხარით დავისახელეთ ვინმე ისტორიაში კოლონიზატორი ქვეყანა და კოლონიას ეპყრობა, არიქა შენი ბიჭინეო ჭირიმე და თავზე ხელს გადაუსობს. ერთი რამ მინდა გითხრათ, ევროპაში ბელგიის მეფე, მე მგონი მეთანხმები ბატონო დიტო, ლეოპოლდი არისო, ლეოპოლდ მეორე, რომელსაც ჩაყვანილი ყავდა აფრიკიდან ხალხი და გალიებში ბავშვები ყავდა გამოწდებული და როგორც ხეცებს აჩვენებენ, ისე აჩვენებდა. ტყუილს ლაპარაკობ, კაცო? აი ესეთ სიტუაციები იყო, მაგრამ ეხლა არსებობს რაღაცეები, ჩვენ ფაქტობრივად მთელი რიგი ხელშეკრულებები რუსეთის სახელმწიფომ ჩვენ თავზე გადაგვახია. აი მაგრამ იმასაც ვამბობ, მაგრამ ამასაც, მაგრამ დღევანდელ სიტუაციაში მინდა ბატონო ნიკოლოზს გითხრათ ერთი რამ. ჩრდილოეთის სახელმწიფოს ვერავინ ვერსად ვერ გადაიტანს, ვერ წაიღებს და ვერ ჩაიტანს იმაში, რა ქვია, ანტარქტიდაში. და მეორე, საქართველოს ვერავინ ვერ გადაიტანს ავსტრალიაში, ჩვენ ვართ ბუნებრივი კავშირები. ამიტომ ვისა მეზობლები, ამიტომ გვინდა თუ არ გვინდა, უნდა დაველაპარაკოთ. ფაქტია ეგა, როგორც ზამთარი მოვიდა, სიცივია დღევანდელ დღეს. და ეხლა პერანგით რო გამოხვიდე ქუჩაში, ჯერ ერთი ვერ გამოხვალდა, მეორე გიჟდა გიძახებე. ამიტომ უმთავრ აუცილებელია პალტო ჩაცმა, იოს დათმული კანსაცმელი ჩაცვლა. ასევე მოცემულობა, რომ ჩვენს მეზობელი არის რუსეთი და ამ რუსეთთან აუცილებელია დალაპარაკება. მე ამას ვლაპარაკობ. არა, ერთი რამეა კიდე თქვენ აი რო ახსენეთ ეხლა ის რომ მაგალითად ჩინეთი ჩაერთვება. ერთი რამე იცოდეთ, რომ აი მე დარწმუნებული ვარ ამაში, ჩინეთი რუსეთის თანხმობის გარეშე ვერანაირ აქ დიალოგში და შუამავლად ვერ შემოვა. ეხლა თუ კი მათ განაცხადა ელჩმა, მე არ მომისმენია რომ ჩვენ მზათა ვართო, ეს შეთანხმებული იქნება რუსეთთან, იმიტომ რომ ჩინეთი არ არის ის სახელმწიფო, აი იცის რომ ამ რეგიონში ვინ არის წარმართველი და თავისი დაიწყოს დამოუკიდებელი თამაში. არ ვიცი, მე ესე მგონია, იმიტომ რომ ჩინეთი ვერ გადაახტება რუსეთს. ბატონო ნიკოლოს, ვინაც რა უნდა ისე გააკეთოს და ვისაც რა უნდა კონდეს ისე დალაპარაკება, შედეგს მივაღწიოთ. და შედეგი და როგორადაც დადგება გნება ჩინეთის მეშობი და გნება დადგეს იმის, რა ქვია, ნაუს მეშობი. მე ვერ ვატყობ აი ხელისუფლებიდან დიალოგის იმ. მე ერთ რაიმეს გეტყვით, მე მოსაზრება გამოვთქვითორე, ეხლა შემთხვევითი არ იყო ლავროვის განცხადება, როდესაც მან 3-4 დღის უკან განაცხადა ამიერკავკასია და შემთხვევით არ თქვა სამხრეთ კავკასია, კი არ თქვა ამიერკავკასია, როგორადაც რუსებმა შემოიტანეს ეს ტერმინი ამიერკავკასია. ჩვენო ამიერკავკასიას ვერავის ვერ დაუთმობთო, მაგრამ მინდა გითხრათ ეხლა სოფლიო ისტორიის დინარება სხვადასხვა სხვანაირად მიმდინარეობს
და ამ გეოპოლიტიკური ცვლილებებიდან გამომდინარე ჩვენ უნდა დავიბრუნოთ ის როლი, რომელიც ისტორიულად ჰქონდა საქართველოს. ანუ დგება მომენტი საქართველოს ყოველგვარი გადაჭარბების გარეშე, გაბრწყინების, მართლა გაბრწყინების, იმიტომ რომ სავაჭრო ცენტრები გადმოინაცვლებს შავი ზღვისპირეთში, გადმოდის, გამიგე? და რომ იტყვია მე ვინაც ყველამ თავის მამიდას მოუაროსო ჩვენში იტყვიან ასეთი გამოთქვა და მინდა გითხრა ამ მომენტმა ჩვენზე გარკვეულ წილად დადებითა დემოკრატია და ჩვენ ეს უნდა გამოვიყენოთ. კი ბატონო. დიდი მადლობა, დიდი მადლობა ბატონო ედიშერ, დაგემშვიდობები თავი ბატონო ედიშერ გვენეტაძე იყო ჩვენი სტუმარი.